Piltrian, Dau Piltro cigarette, Shores, Pasta, Swaba, Agariar Sebepsta, Pacto Brivat, Ertmanets Utana Brdeba, Otsertino Embridan, Dau Pasuabeli Tamba, Cosmizo de Bada, Realizatia Sakartolos, Sagada Sahado, Codec, Shishetanil, Srila Bebis, Shedega di Krzaleba, Agnishnuli Nats Armis, Realizatiam, Holod Im Shemtrovashi, Dasa Shwebi, Tuigi, Dapasoebulia, Neto Masit, Ormuzdati, Ankidev, As Gramian, Pirvelat Saputavepsi, Tris Ambebis Gadam Rebij Gupikuta, Isis Bazar Zetunis. Realizatorebis azrit daintereseda. Gamqidvelebis tkmit darchenili daupasuebeli tutuni am mokle droshi am moqidvas ver moastrebs. Tu itkhren ro gazvirdeba ometi ro. Akhla tseslili arqidlos aren adam. Me ra unda vq, ra vits me tavrobisa mag. Gazvirebazi arapeli utkvia, mara chameiera da egio eigheto. Da chven mogitanto paketebshi chatsqobilso. Chode igi gakideto. Ragan shweba akana. Anashwada imis motanil imas shwa ege gwitkhar. Tutunia igets, tutunia egets. Is meitans. Ige dadibs imisanapas. Unda vimushavo imis tusme votkhmotsits liskatsma. Votkhmotsits lisawar. Ruar michirdes. Akana, huar daud gebi da huar ulmaskin da rame. Ese igi, erti kilo rovi maskna, erti, vot khuti dghe, erti kilo. Ar agari qideba tutu. Masit chkari realizatsia, amas ara aks akhla, magi qvela pekhis nabidzia titkmis, kho, igi. Ai ra uqo, me ro maqs es aghebuli. Amashi gamarkviet, ro amas ra unda uqo. Ადგილობრივების განმარტებით თამბაქოზე ფასის მატებამ მწველებზე დიდ ზეგავლენას ვერ მოახდენს. Ვინც აქტიური მწველია, მისთვის ფასის მატება უბრალოდ ციფრების ცვალებადობაა და მეტი არაფერი. ხუთი წელი არას ვეწევი. და თანდათანობით უფრო ძალიან იწევს ფასების ზევით რა. Ანუ უკვე გაუსაზრისის ხდება სიგარეტის ყიდვა ასე რომ ვთქვა და ნენელას ვთვლილობ რომ თავი დავანებო. Ხო, თავის დანებებას სო ვაპირებ და რამდენად გამომივა, ეგ არ ვიცი, მაგრამ შევეცდები. Სწორედ იცოდა შენი აზრით სახელმწიფოს. გააჩნია რა მხრივ შეხედავთ, თორე ნაწილობრივ სწორად არ იქცევა. იმიტომ რომ ანუ მაგალითად ვისაც ახამდე ქონდა იმის 3 მილიარდი როცა იაფი იყო სიგარეტი ეყი და ანუ სიგარეტს ყიდულობდა და ახლა რო ვეღარ იყიდის შეეცდება რომ თავი დაანებოს და რა ვიცი, მაგალითად ჩემთვის ასე რომ ვთქვათ 50-50. Რა ვიცი, თუ შევძელი უნდა გადავაგდოთ თუ არა და უნდა გავაგრძელო ისე. Ну დაახლოებით 2 წელია. Და ну წაველი ვარ ასე რომ კი. შევიძენ ისე. მიუხედავად იმისა რომ ძვირდება. ძალიან ბევრი ადამიანი არის ამოკიდებული სიგარეტზე. Და არის კატეგორია ხალხის ვინც ვერანაირი საშუალებით ვერთმობს ამას. Да, в всяком случае, рагацების გაყიდვაც უწევთ, იმიტომ რომ სიგარეტი იყინო რა. Проект არ ინფორმირებული არა ვარ, ძალიან ცუდი არის თუ იმატებს, ყველასი ცუდი არის. Და ზოგადად კარგი იქნება თუ მორჩება ეს თამაშები საერთო ჯომში სიგარეტის მომატება, მე თუთუნი, მე ისე რაღაც ახალი და ასე. Კარგი იქნება თუ ეს თამაშები თლიანად მორჩება. Დაფასოების გარეშე თამბაქოს მიწოდება საქართველოს ადმინისტრაციულ პასუხისმგებლობას გამოიწვევს. Პირველ ჯერზე 2000 ლარის, ხოლო განმეორებისას 4000 ლარის ოდენობით. Თუთუნის ფასის მატებასთან ერთად აღსანიშნავია, რომ თამბაქოს ინდუსტრია პერიოდულად აძვირებს კოლოფის სიგარეტებზე ფას. ამ დროისთვის თამბაქოს რამდენიმე სახეობაზე ფასმა 20 თეთრით მოიმატა.